ჰელოუინის თემა უკვე დავხატეთ, ეხლა დავხატოთ ამ გაკვეთილით უკვე მეორე ესეთ ჰელოუინის თემას. არ დაგავიწყეთ. დალაიქოთ ვიდეოები, გამოიწეროთ ჩემი არხი და დამიწეროთ კომენტარები. აი მისხია ეს ფერები: შავი, იასამისფერი, თეთრი, ყვითელი. დავამატებ ცოტა წითელს და დავიწყებ აი შავი ფორმით. დავხატავ აქ უგრის ფორმას. ესე. ნაკაც. ნაკაც. ესე. და დავხატო აი ესე პირებს. თვალები. ნაკაც. კონცები გოგრის. გავაფერადებ შავად. აი ესე ჩვენი გოგრები. წინაც აი, სადაც არიან ეს გოგრები დასკუპებულები. აი, ესე შავად გავაფერადებ. ესე. და დავიწყებ ცის გაფერადებას. რომელსაც გავაფერადებ აი ეს სამი ფერის და ლუჯის შერევით. კონტურს პრინციპში გადაული და მე თავიდან დავხატო. ესე. დავამატეთ კონცებს. დავხატა უკან ასეთ ეს აქ მექნება ისეთ ბალახის ნიშნებები. დავხატავ ღამურებს. ესე ძალიან მარტივი ფორმა აქვს. ეს სამკუთხედი ხდება. ყურები. აი, კიდეც ბალახის მინიშნებას გავაკეთებ, ესე. და ახლა ჩავხატავ თვალებს, რომელსაც ჯერ გავაფერადებ ყვითლად.
ასე ამაში შევიდან ცოტა ციტო ტონალობებს. ესე გადავიყვან ამ ციტოს ვითელში, ანუ უფრო ნარინჯისფერისგან შევავსებ. შუაში შევიდან ცოტა თეთრს. ძალიან მსუბუქად აი ცოტა. ესე. დავიღებ ახლა შავ ტონს და ჩავხატავ ესე. კბილებს. დღეს ამით გემშვიდობებით, შემდეგ გაკეთებამდე.